მიცვალებულთა მოხსენიების წართმეული უფლება აფხაზეთში ოკუპირებულ ტერიტორიაზე წინაპრების საფლავების მონახულება დევნილთა უმეტესობისთვის შეუძლებელია. ენგურის ხიდის გამშვებ პუნქტზე შეღავათი არ დაწესებულა, ამიტომ დღეს საფლავებზე წითელი კვერცხები და სანთლები მხოლოდ იმ ადამიანებმა მიიტანეს, ვისაც ეგრეთ წოდებული მიწერა, აფხაზური პასპორტი და ფორმაც ხრა ჰქონდა. ახლოს, მაგრამ ამავე დროს შორს წინაპრების საფლავების განნახეთ პაატა ლაგულავასა და გოჩა ლემონჯარიას რეპორტაჟი ენგურის ხიდიდან. Ак майнц даумтებ ჩემს მიცვალებულებს სამთლებს სამხიდთან. Უკვე მე-19 წელია ნონა შეროზია მიცვალებულთა ხსენების დღეს ყოველწლიურ რიტუალს ენგურის ხიდთან ატარებს. აფხაზეთიდან დევნილი გარდაცვლილ ახლობლებს პატივს ამ ფორმით მიაგებს. აფხაზეთთან დამაკავშირებელი რუხის ხიდი ახლა საზღვრის ფუნქციას ასრულებს. ხიდის ბოლოს რუსულ-აფხაზური საგუშაგოა. ნონას აფხაზეთში წინაპრების საფლავებზე გასვლა იმ მიზეზით არ შეუძლია, რომ ეგრეთ წოდებული აფხაზური პასპორტი და მიწერა არ აქვს. დევნილების უმეტესობის მსგავსად მას ბოლო 19 წელია ახლობლების საფლავები არ მოუნახულებია. მნიშვნელოვანია დღევანდელი დღე, განსაკუთრებით იმათვის, ვისაც მიცვალებულები ყავს და სასაფლავოები აქვს აქეთ აფხაზეთში. ვერ გადავდივართ საბუთების უქონლობის გამო. ძალიან გულშემსტკივა, ყველა თავიანთ სასაფლავოებს წმინდავს, ფუსფუსებენი, სანთლებს ანთებენ და ჩვენ კი ვეღარ მივდივართ. ნონასგან განსხვავებით აფხაზეთში გადასვლა არ უჭირთ მათ, ვისაც აფხაზური საბუთები მწყობში აქვს და ვიზის მსგავსი მიწვევა აფხაზეთში მცხოვრები პირისგან მიიღო. ამ შემთხვევაში აუცილებელია აფხაზური ან საზღვარგარეთის პასპორტი ჰქონდეთ. თუმცა მსგავსი ადამიანების რიცხვი მცირეა. მივდივარ ახლა მე ხაზურგაში მცხოვრობ. ეკა სასაფლაო გვაქვს და მოვინახულე უნდა ნათესავები სასაფლაო და საბუთები წესრიგში მაქვს და დავრონდე უნდა უკან. საფლავები მოვინახულეთ, ვიყავთ საფლავებზე გასული. გადმოსვლისას პრობლემა არავითარი არ ქონია. ქონდა აქეთ ამიწერა პასპორტები ნორმალურად და რა ვიცი. აფხაზური პასპორტით. ახლობლების საფლავების მოსანახულებლად და აღდგომის აფხაზეთში შესახვედრად ოკუპირებულ ტერიტორიაზე შარშანდელთა შედარებით მოქალაქეთა უფრო მეტი რაოდენობა გადავიდა. მათ გადაადგილება ძირითადად გალის დაბალი ზონის სოფლებში შეძლეს. მთლიანად მთელი საქართველოს მასშტაბით ხალხი ჩამოდიოდა და ძალიან დიდი ნაკადი შევიდა აფხაზეთის დღესასწაულის წინა დღეებში, რაც იმ წლებშიც არ ყოფილა და ეს შესამჩნევიც იყო. აფხაზეთის ეგრეთ წოდებული საზღვრის გადალახვა შეუძლიათ მხოლოდ იმ პირებს, ვისაც გააჩნიათ ფორმა ნომერი 9 და აფხაზური პასპორტი. სამწუხაროდ დანარჩენი მოქალაქე ვერ გადალახავს საზღვარს და ისინი ვერ ნახულობენ თავიანთ ახლო ნათესავების საფლავს. აფხაზეთის ლეგიტიმურ მთავრობაში აცხადებენ, რომ ბოლო დროს გამშვე პუნქტზე მიმოსვლა გამკაცრებულია. თუმცა ამ დღეებში რაიმე ინციდენტთან დაკავშირებით მთავრობაში ინფორმაცია არ შესულა.